სასიამოვნო დროის გატარებას, რა თქმა უნდა, დღეს ჩვენთან ერთად. გამარჯობათ ბავშვებო. გამარჯობათ. გამარჯობა. არ ვიცით გამარჯობა? გამარჯობა. ოკეი, როგორ ხართ? მეც ძალიან კარგად ვარ. მადლობა მოკითხვისთვის. ყურადღება, ვის უყვარს თამაშები? შენ გიყვარს თამაშები, შენ? შენც. შენც? შენ არ გიყვარს თამაშები? უი. ოკეი. კარგი, დღეს ვისი დაბადების დღეა? პატარას, ყველაზე პატარის. ყველაზე პატარას. და რა ქვია ყველაზე პატარა მონაწილეს? ანა, ძალიან კარგი. ანა რამდენი წლის გახდა? 4 წლის გახდა. უიმე რა მაგარია. მოდი ყველამ ერთად მაგარი ტაში დაუკრათ ანას. ტაში, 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 ტაში აი ესე, ყოჩაღ, კარგია. ანა გამარჯობა, მოდი ჩემთან ახლოს მოიწიე. მოდით, ორივე ერთად მოდით ჩემთან. ორივე, მოდით, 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 მოდით. აი ეს, გამარჯობა პრინცესა. როგორ ხარ? კარგად, ძალიან კარგი. შენ რა ქვია? ლილე, გამარჯობა ლილე. შენ რა ქვია? გიორგი? ნინო? ნინი? ანდრია. მე მქვია მეგობრებო ალექსი. სასიამოვნოა რა თქმა უნდა თქვენი გაცნობა და ყურადღება. ანას მიულოცეთ უკვე დაბადების დღე? კი. არა. ორიანებია. ყურადღება. მე დავითვლი ახლა სამამდე, ჩავრთავ მუსიკას და ყველამ ერთად, რაც შეიძლება ხმაურიანად უნდა ვუმღეროთ და უნდა მიულოცოთ ანას დაბადების დღე. ხო შეგვიძლია? რა გჭირთ? ავისო, შეგიძლია გიხმაუროთ, გიყლიროთ. არავინ არაფერს არ გეკითხა. ყურადღება. მოდი დავითვლით სამამდე, 1 2 და შემდეგი ჩავრთავ მუსიკას და ყველამ ერთად უნდა ვიმღეროთ. შევთანხმდით? ხო ვიცით სიმღერა. ძალიან კარგი. ყურადღება. 1 2 და 3. წავედით. რა ლამაზი დღეა ტაშიც განათელი ზეა, იმიტომ რომ დღეს ანას დაბადების დღეა. უფრო ხმაურიანად. რა ლამაზი დღეა განათელი ზეა, იმიტომ რომ დღეს ანას დაბადების დღეა. აბა მეგობრებო, ყველამ ერთად ხმაურიანად გილოცა! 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 ტაში! And may all your dreams come true. აი ესე, ძალიან კარგი, ყოჩაღ. ანა მოგეწონა? კიო, ძალიან კარგი. და რა უნდა უთხრათ ახლა მეგობრებს? მადლობაო, ვაუ, რა მაგარია, ძალიან კარგი. ახლოს მოიწიეთ ჩემთან, მოდით, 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 მოდით. დღეს მეგობრებო, ანას დაბადების დღეზე სტუმრად მოდიან ძალიან, ძალიან, ძალიან მაგარი გმირები, ძალიან ლამაზები, ძალიან კარგები და ყურადღება. სულ მალე, სულ რაღაც წუთი წუთზე შემოგვიერთდებიან ჩვენი მეგობრები, ჩვენი გმირები და გმირებთან ერთად უნდა ვიცეკვოთ, სამახსოვრო ფოტოები უნდა გადავიღოთ და ყველაზე მთავარი რა? ტორტი უნდა ჩააქროს ანამ გმირებთან ერთად. შევთანხმდით? დამეხმარებით? ძალიან კარგი. ანას დაბადების დღეზე მოდის Cry Baby და ჟირაფი ჟოზე, მეგობრებო. ძალიან, ძალიან დიდი ზოდი ჟირაფი ჟოზე, ძელი კისრით, მეგობრებო, ჩვენთან დღეს სპეციალურად ანას დაბადების დღეზე. ანა, დაუძახოთ გმირებს? შეხვდეთ გმირებს, ხომ არ გეშინია გმირების? არა, რა თქმა უნდა. ხო ჩაეხუტები? აბა ყურადღება. 1 2 და 3. ჟირაფი ჟოზე და Cry Baby მოდი ჩვენთან. ჟოზე! Cry! 2 3 Cry Baby! Cry Baby! ანა! Cry Baby! მოდი ჩვენთან! ანა! ვაუ, რა მაგარია, ნახე! ჟოზე! მოდი ჩვენთან, მოდი! ტაში დაუკრეთ გმირებს! Sin tocar las cuatro semanas, en el agua aún me he parado. ვაუ, გამარჯობა, მოდით, მოდით, მოდით. ხილად აღარ ბავშვებო, მოდით. Me quedo solo pensando y compañero todos durmiendo. აი ესე. გამარჯობა ჟოზე! ჩავეხუტოთ ჟოზეს, წავედით, ყველანი, ყველანი, ყველანი. Soy guerrero y nunca lo აი ესე. fallo. Es que estoy todo analizando. რა იბლები? Pero no está pa' el neopreno. კაი, არა Una noche más, siempre არა, არ მეშინიაო. გავაგრძელოთ, გავაგრძელოთ. აი, გამარჯობა, მოდი ჩვენთან. მოდი, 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 ჩვენი მეგობარი, მოდი ჩვენი. მანქანა მივედი და დღეს მათ გადარბენა მინდა. ყველანი ჩემთან მოდით ბავშვებო, მოდით. კაი, შენ უყურე, შორიდან უყურე. შორიდან უყურე, შორიდან უყურე. ვიცი ხო გმირებთან ერთად? რა თქმა უნდა. კაი, ახლა ჩვენი გმირები რასაც იცეკვებენ, მათთან ერთად გავიმეორებთ მოძრაობები. შევთანხმდით? ვინც ყველაზე კარგად იცეკვებს, მეგობრებო, დავასაჩუქრებ იმ მონაწილეს. ჟოზე, ვაუ, რა მაგარი ხარ. მოდი ჩემთან. შორიდან აყურებინეთ, შორიდან. კაი. ყურადღება, მოვემზადეთ, 3 2 1, წავიდა. ანდრია, მოდი. ხელები, ხელები, წინ, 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 წავიდა. აბა ვინ არის ყველაზე სწრაფი? წავედით! ბრავო გმირები! ყოჩაღ, ტანში ბავშვებო გმირებისთვის. აი ესე, ყოჩაღ გმირებო, ყოჩაღ, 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 ძალიან კარგად იცეკვეთ, ეხლა კი ყურა მონაწილე შიგნით, კარგით? აბა წავედით, ყველა მონაწილე შიგნით შევედით. ვიყავი, შორიდან უყურო, შორიდან. Yes. ნახე რა შვებია ნანა? რა ქვია? ია, ელისაბედი. ელისაბედ, ხო. ოკეი. კაი, ყურადღება მეგობრებო, როგორც კი ჩავთავ მუსიკას, ჩვენი დავალება რომ მარჯვენა მიმართულებით, რაც შეიძლება სწრაფად ვიმოძრაოთ მუსიკასთან ერთად, რა თქმა უნდა, ტემპში. გავთიშავ მუსიკას და ვიტყვი სტოპ. ჩვენი დავალება რომ რაც შეიძლება სწრაფად გამოვიდეთ აი ამ რეზინიდან, ისე რომ რეზინა არ შეგრჩეს ხელზე, ფეხზე, გოგონების შემთხვევაში ესეთ ლამაზ თმებზე და ასე შემდეგ. შევთანხმდით? ძალიან კარგი. შენ კაპი შენ ესე დაიხურე, თორე შეიძლება წამოგედო სინათლე. არ შანსი. კარგი, მზად ვართ? კი. აი ეს მშობლები. თბილად ხარ, ხო? ოკეი. კარგი, ყურადღება სამ თვალზე ვიწყებთ. 1 2 3, წავედით! სტოპ! გამარჯობა! მე გაგაფრთხილეთ, ლამაზ თმებზე თუ წამოგედოთ რეზინა გავარდებით თამაშიდან. მოდი ეს იყოს საცდელი რაუნდი მეგობრებო. ერთ შანსს გავძლევ. всё. არავის აღარ გვაქვს შანსი და ერთი მონაწილე გაგვექცა. მაგრამ გაგვიბრუნდა ისე. კაი, მოდი გავაგრძელოთ, ისევ შევედით შიგნით. 3 2 1, წავიდა. წავედით, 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 წავედით. სტოპ! და გამარჯობა! გამარჯობა, რას იზამთ? მეორე ჯერ ოკეი, და ერთი მონაწილე აქეთ წავიდა გმირებთან დანექი. ვაგრძელებთ ექვსი მონაწილე, ხო? 1 2 3, წავედით. You love me like a sea. Can you love me like? Stop. ელისაბეტ, გამარჯობა. წავედით გმირებთან, ჟოზესთან. წავედით. დანარჩენი ხუთი მონაწილე ისევ შიგნით. დარჩენილი მონაწილეები. 1 2 3. Stop. გამარჯობა გოგო. წავედით გმირებთან. ვაგრძელებთ ოთხი მონაწილე. ნინოს ესა. აბა ვნახოთ ვინ იქნება გამარჯვებული. 3 2 1 ვაგრძელებთ. This is my Fantasy. Can you love me like, love me like, love me like a sea? Can you love me like, love me like, love me? Stop. ანდრია. სინიორ. დიდები ვარდებიან. სინიორ, ავადიეთ. ვაგრძელებთ. 1 2 3, წავიდა. Can you love me like? Stop. გამარჯობა ბარბი. წავედით დადექით. ბოლო ორი მონაწილე. ყოჩა, გილოცავ. ერთი დაძმავუნე. ძამიკო დაბლა ჩამოწიე ცოტა რეზინა. ხელები მაღლა აწიე. აი ნახე დაიკოს როგორ აქვს ხელები, ზუსტად ესე უნდა გქონდეს. წავიდა ვაგრძელებთ. Can you love me like? Stop. აა გიორგი. გამარჯობა, გილოცავ მეგობარო, შენ გახდი გამარჯვებული. აი ეს ძალიან კარგი. ყველა ბავშვი ჩემთან, მოდით, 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 მოდით. ბავშვები ჩემთან. თან, მოდით, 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 მოდით. კაი, ეხლა მითხარით, დაბადების დღეზე ყველაზე კარგი, ლამაზი და გემრიელი რა არის? ვაუ! გიყვართ ტორტი? თამუნა. არ გიყვარს ტორტი? კი თუ არა? კარგად დაფიქრდი. კაი, ანა. მოხალ ერთი პატარა გამოკითხვა. ტორტი უნდა მოიტანონ ახლა. შენი ტორტი. ნახეთ, არა? თქვენი აზრით. კაი, ისე რომელი დავდოთ. საჭმელი უყვარს ანას? ხო, დადე ის. მოდი რიგ-რიგობით დაგეკითხებით. შენ რას ფიქრობ? გამოიტანე. რომელი საჭმელი ეყვარება ახლა ანას? ჩაქაფური ხო? დადე რა კაცო. კაი, შენ რას იტყვი? მე და შენ ღომი და ბაჟა. უფ. შენ რას იტყვი? კარგად დაფიქრდე. რომელი საჭმელი ეყვარება ანას? კაი, დაგიბრუნდები მეგობარო, შენ ფიქრე. ტორტი, კარტოშკა ფრი, ანა რა გიყვარს ყველაზე მეტად? ტორტი, ტორტი. შაურმა. ვაუ. შენ რომელი გიყვარს? შენ რას იტყვი? ტორტი, ძალიან კარგი. შენ გიყვარს შაურმა თუ ანას უყვარს? კაი, ანა, ყველაზე მეტად რომელი საჭმელი გიყვარს? მითხარი. ბაფა! ბაფა ყვარებია მეგობრებო, ყოჩა, მოდი ტანში დაუკრათ ანას. აი ესე ძალიან კარგი და მოდის, მოდის. მოვიდა დრო იმისა, რომ ანამ უნდა ჩააქროს ტორტზე დამაგრებული სანთლები, რომ ოფიციალურად გახდეს 4 წლის მეგობრებო და თქვენი დახმარება დამჭირდება მე აუცილებლად. ხო დამეხმარებით? რა თქმა უნდა, უნდა ვიმღეროთ, უნდა ვიულოცოთ ისევ და ისევ რა შეიძლება ხმაურიანად, შეძახილებით, ოვაციებით, ტანშით და შემდეგი ანა ჩააქრობს ტორტზე სანთლს. შევთანხმდით? ანა, ძალიან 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 ბევრი სურვილები უნდა ჩაიფიქრო, მეგობარო. არა, არ ჩაიფიქრე? ბაბუა ჩააქრობს მაშინ. ბაბუა ჩააქრობს, კარგი. მიდი მოკიდე ხელი, ეგ შედარებით წავა. კაი, ბავშვებო ტორტთან გადავიღოთ მაშინ სურათი. მიდი. გმირებს აქ უნდა. არა, პირიქით გვინდა გმირები. ხო, კი გვინდა, მაგრამ თქვენ კაი, გადაუღოთ ისე და უმღეროთ და ესე. კაი, ანა, მოდი. იქ რომ მიუტანო ტორტი და ისე ჩააქროთ, არა? ეგეც შეიძლება. თამუ, თამუ, იქ რომ მიუტანო, იქვე ჩააქრო. მე რომ მიუტანო, მე ჩავაქრობ. ოკეი. მომავალ წელს ჩავაქრობ, ხო? კარგი, მაშინ უბრალოდ ფოტოები მაინც რომ გადავიღოთ. კი ბატონო. ანა, მოდი არ ჩავაქროთ ტორტზე სანთელი და უბრალოდ ფოტო გადავიღოთ. არაო? არა. ის ჩემს დაბადების დღეზე ჩავაქოთ ტორტი. უყურე ამას. თუ სითბო იქნება. კაი, გმირებო, დადექით, შეგიძლიათ პატარა ფოტოსესია ჩაატაროთ მშობლებო, რიგრიგობით დააყენოთ ბავშვები და ყველას გადაუღოთ სამახსოვრო ფოტოები და მერე ბავშვები ატვირთავენ Facebook, Instagram გვერდზე და ასე შემდეგ. ნინო, ჩადექ შუაში. ლაიქები და კომენტარები გვექნება ძალიან ბევრი. კაი, შემდეგი? Get ready.